3 ივნისს ისრაელის არმიამ ევაკუაციის შესახებ ბრძანება გასცა. პალესტინელები იძულებული გახდნენ ხან იუნისში სახლები და თავშესაფრები დაეტოვებინათ. მშვიდობიანი მოსახლეობა სატვირთოებით, მანქანებით, ტრაქტორებით ან ურმებით გადაადგილდებოდა. ზოგი კი ფეხით მიდიოდა. უკვე მე-14 გავხდი იძულებული, რომ საცხოვრებელი დამეტოვებინო. მივდივართ, მაგრამ სად ჯერ არ ვიცი. დილიდან რამე ადგილს ვეძებთ, რომ დავრჩეთ ან თუნდაც დავსხდეთ. რა უნდა ვქნა არ ვიცი. ღმერთის წყალობით სადმე წავალ. ისრაელებმა ჩამოყარეს ბროშურები, რომ აქაურობა დაგვეტოვებინა და იმედი მაქვს ეს ბოლო შემთხვევაა. ღმერთს ვთხოვ, რომ შეწყდეს ომი. ერთ-ერთი იძულებით გადაადგილებული პირი ხალედ დაუდი ისრაელის ქმედებას წამებად აფასებს. ეს უკვე მე-4 შემთხვევაა, როცა საცხოვრებელს ვტოვებ. ჩვენ ყველანი ახლა ალ-მავასიში მივდივართ. ეს საშინელი წამებაა. ჩვენ ფიზიკურად და ფსიქოლოგიურადაც გამოფიტულები ვართ. სხვა არ ვიცი რა დავამატო. აღარ დაგვრჩა პირადი სივრცე. ძალიან ბევრი ხალხია. 5 კაცისთვის განკუთვნილ სივრცეში 50 ადამიანია. არ არის წყალი, არც საკვები, საერთოდ არაფერია. ისრაელსა და ჰამას შორის ომი მას შემდეგ დაიწყო, როდესაც პალესტინელი მებრძოლები 2023 წლის 7 ოქტომბერს ისრაელში შეიჭრნენ. დახოცეს 1200 ადამიანი, ძირითადად მშვიდობიანი მოსახლეობა და გაიტაცეს 251 პირი. ჰამასის ტყვეობაში ჯერ კიდევ რჩებიან მძევლები. ღაზის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ისრაელის სამხედრო კამპანიას 54000-ზე მეტი პალესტინელი ემსხვერპლა, ძირითადად ქალები და ბავშვები. გაეროს სააგენტოები და დამოუკიდებელი ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ეს მონაცემები ზუსტია, თუმცა ისრაელი ევჩქვეშ აყენებს ამ მონაცემებს და აცხადებს, რომ მან დახოცა დაახლოებით 20000 მებრძოლი, თუმცა ამის მტკიცებულება არ წარუდგენია.